საქართველოს დამსახურებულ მწვრთნელს პეტრე ჯიოშვილს კიდევ ერთი ჯილდო გადაეცა ქვემო ქართლის გუბერნატორმა პაატა ხიზანაშვილმა და რუსთავის მერმა მას დიპლომთან ერთად სიმბოლური საჩუქრებით გადასცეს. შეხვედრას სპორტსმენები და რუსთავალი მწვრთნელები ესწრებოდნენ. დაჯილდოებამდე მხარისა და ქალაქის ხელმძღვანელობამ რუსთავში სპორტის განვითარებაზე მიღწევებსა და სამომავლო პერსპექტივებზე ისაუბრეს. ეს ის ადამიანი, რომელმაც შექმნა მთელი ეპოქა ქალაქ რუსთავში და ქვემო ქართლში. მოჭიდავების ძალიან მთელი არმია აღზარდა. მართლა ისეთი ეს ლეგენდარული კაცია და სადღაც გულის სიღრმეში ყოველთვის მაწუხებდა ის, რომ ეს კაცი, ესეთი თამდაბალი ადამიანი შეიძლება ყოფილიყო დაუფასებელი, არავის არ გახსენებოდა და დღეს ძალიან მცირე საჩუქრები და ამასთანავე ქვემო ქართლის გუბერნიის ადმინისტრაციის სახელით გადავეცით შესაბამისი მას საპატიო დიპლომი. ეს არის ადამიანი, რომელსაც თითქმის ახევარ რუსთავისაც კი უჭირდავია, ან მათ გაზდაში საკმაოდ დიდი ამაგი აქვს. ასე რომ იხარეს დღევანდელი საკმაოდ კარგი შეხვედრა იყო და ვფიქრობ ამ ადამიანის კიდევ ერთი მოტივაცია იყო იმისა, რომ ანუ კიდევ უფრო შემართები და უფრო მაგრად ან ხვალდელ დღე დაუთმოს პატარა ბავშვებს, ვინც უნდა გაზარდოს ან როგორც მომავალი ჩემპიონები. მე გავეკეცებულად ეხლა ვიმუშავებ, მე საქმეს გავაკეთებ კიდე და შემიძლია ვეცდები, რომ ჩემი მოსწავლეები, ჩემი კოლეგები გახდნენ უკვე და საერთოდ ძალით მეტი გავაკეთო და რუსთავს მეტი შედეგი შევძინო.